ანუ აქტიურდება ია ზა ში დე ზა ში დე ჩემი სულისათვის ვაბლაგა. იასათვის ვაბლაგა, ჩემი თვითონებისათვის ვაბლაგა, ბიორობოტისათვის ვაბლაგა და ია ზა ში ძე და ბაჟესტვენი ზაშიწები, ბერი აქტიურდება ჩემი წმინდა ხრანიცალებისა, ჩემი წმინდა ვისში კურატორები, ჩემი წმინდა ცივილიზაციებისათვის ვაბლაგა. აქტიურდება მანიფესტები ჩემი ვისში წმინდა კურატორებისათვის, წმინდა ხრანიცალებისათვის, საზნანიებისათვის ვაბლაგა. ეხლა აქტიურდება მანიფესტები, მაგალითად აქტიურდება მანიფესტები ია ზა ში წე შეუხებელი ვარ, აქტიურდება მანიფესტები ჩემი საზნანია ჩისტოტებისათვის ვაბლაგა წარსულშიც და ახლა, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ აი მაგალითად წარსულში მოხდა რაღაცა ინციდენტი, ხო? ჩხუბი, გაუმგებრობა რა რაღაცა ბალოტა, სადაც დააშა ბალოტა რატო, რომ მაგალითად ადამიანი რა ქვია, წარსული ფიქრობს და ისევ იმ განცდებშია და ისევ იმ ემოციებშია და ატრიალებს ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, პლასტინკას ბალოტნი, ნიჟნი მირულ მწვალებლურ პლასტინკას და ფიქრობს, დარდობს, ემოციებში შედის და რაღაცა, ხო? აი ამიტომ დავარქვათ ამ წარსულ დისტრუქციულ სცენარებს ბალოტა, ბალოტნის სცენარები და დარდობს, როგორ გამიბედეს ესე, როგორ გამიკეთეს ესე, ხო? და ვეღარ გამოდის ამ ბალოტიდან, დარდობს, ეფიქრება, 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 დარდობს, ხო? ამიტომ არ უნდა იფიქროს ადამიანმა ამ ბალოტნის სცენარებზე, უნდა თქვას, რომ ეს იყო ეს ჭაობი, იყო ეს სიბოროტე, ბოროტების ჭაობი იყო. И всё, ჟიგა მე გამოვედი ამ ბოროტების ჭაობიდან, ბოროტების ბალოტები გადავლახე და პრაშჩაიუ все ბოროტებს ატპუსკაიუ და ვაზვრაშჩაიუ ჩემს ენერგიებს იქიდან. შავე დააშავეს ადამიანს რამე, ხო? ანუ რაღაცა სახეობა უჟასტიკმა დამიშავა რაღაცა, ხო? ანუ სახეობა უჟასტიკმა იმემა დამიშავეს რაღაცა, ხო? ან კაცებმა, კაცებმა, აფერისტმა. ან კაცებმა, ან ადამიანებმა, ან ქალებმა, ხო, რაღაცა დამიშავეს, ხო, რაღაცა მაწყენინეს რაღაცა, ხო, რაღაცა ასტვენიკობა ეკისრებათ პასუხისმგებლობა დანაშაულზე, ეკისრებათ თავდამსხმელებს. კაცებმა, უჟასტიკმა კაცებმა, ხო? ეხლა ეს времენი და აბზაში აქტიურდება და პერესცენარდება ყველაფერი სვეტ სულისათვის ვა პერესცენარა რა ხდება? ის ჩისტая сознание, чистая ფანტომი, ან ჩისტая, რა დავარქვათ, сознание, ფანტომი, ჩისტая კოპია, ჩისტая ჩისტოტა, საზნანიის ჩისტოტა, პადნიმაется ამ ბალოტიდან კვანტოვი სკაჩუკებით, плюс X поднимается მაღალვიბრაციული კვანტოვი რადუჟნის სკაჩუკებით, поднимается плюс X მაღალვიბრაციული პატოკებით ამ ბალოტიდან, ანუ ბალოტას ცენ. რადუჟნი პატოკებით, იმიტომ რომ მიხვდა, რომ ეს წარსული ესე მიქნეს, ანუ გადავლახე მე ეს და ანუ წარსული ფიქრებით კიდე ცდილობენ, წარსული აზრებით კიდე ცდილობენ, ანუ გონების მანიპულატორები რა, გონების მაქციები, პარაზიტები, ხო? ცდილობენ კიდე ჩემზე ზემოქმედებას და უნდათ ჩემი ისევ იმ პონტში, ისევ იმ ბალოტაში ჩათრევა და ისევ ჩემზე გავლენა. ხო, ამიტომ მიხვდა ამას, ხო, ჩისტოტა, საზნანია, ხო? უცბად კვანტოვი სკაჩუკები ადგება ამ ბალოტაზე, როგორც ნაბლუდაწერი, შეხედავს ამ სცენარებს აქედან, იქიდან, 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 ატკრუჩენომ ზამაროჟენომ ატსინხრონიზიროვანომ ვიდე без ვრედა თავისთვის და შეეცდება, რომ ეს ბალოტა, ეს რაღაცა ვრემენიე დისტრუქციული ბალოტნის სცენარები დაკეტოს და თქვას, რომ ხო, აი გავიარე მე ეს ოპიტი, ბლაგადარიუ, მეტი ვერაფერი ვერ მასწავლეთ სიბოროტისა და ღალატობის გარდა, и пока до свидания всех. И всё, მე ამ ჩემ დროს ვაზვრაშჩაივ, ჩემ ჩისტოტებს ვაზვრაშჩაივ და პერესცენარავდება ყველაფერი ჩემთვის სასიკეთოდ. ახალი ამ ახალ ვრემენულ ლინიებს ჩემთვის სასიკეთოდ პერესცენარარივაივ без ბალოტნი ჭაობნი ბოროტების გარეშე, მანიპულატორების გარეშე. სცენარებიდან, ბალოტა სცენარები დავარქვათ დისტრუქციულ სცენარებს. ბალოტა სცენარები დავარქვათ დისტრუქციულ სცენარებს, დისტრუქციულ მომენტებს, ხო, დისტრუქციულ მომენტებს დავარქვათ ბალოტა სცენარები. პადნიმაется ამ ბალოტებზე და ეს ბალოტები, ეს. ნუ გადატანილი ტანჯვა რაღაცეები, უბედურებები, ჩხუბი, ღალატი, ძალადობა, ეს რაღაცა ბალოტას სცენარები. ზაკრივა ეცა ტონკიე ფილტრებით. ამ სცენარებიდან ამ დავუშვათ ბალოტა საძნანია, ბალოტა ვიღებთ ჩვენ საძნანიებს ამ ბალოტა ურთიერთობებიდან წარსული ან რაღაცა, ნუ დესტრუქციულ ვიღებთ ჩვენს ჩისტოტებს, საძნანიებს, კრისტალებს, ძალებს, ჯანმრთელობებს ვაზვრაშჩაემ. პერესცენარანი ჩვენს კვანტურ ჩისტოტებზე, ყველაფერს ჩემთვის ვაბლაგად, ჩემთვის სასიკეთოდ, ვარ ხელშეუხებელი, ბუდუცე პარაზიტები ჟიგაცა, ვიჟიგაცა, აბნუნაცა, იატ პრავლაცა ადმინე პადარშე, წარსულშეც ახლა და პერესცენარანი ყველაფერი სიკეთე სიხარული ჯანმრთელობა ჩემი სულისაც ვაბლაგა bez ბალოტნი მანიპულატორებების, ანუ დესტრუქციული სცენარისტების, დესტრუქციული პარაზიტების, დესტრუქციული სახეობა პარაზიტების, კაცსახეობა პარაზიტების გარეშე და არის ბოროტ ადამიანების გარეშე. ანუ ეს ბალოტა დესტრუქციული სცენარებით, ხო, თუ რამე დაგვიშავეს, გვეტკინა, გვაწყენიეს რაღაცა, ეს მომენტურად, დროებით მომენტურად სცენარებს. მომენტალურად რომ გაგვახსენდება რაღაცა, ხო? ო ეს უკვე იყო, მე ეს გადავიტანე, მე ამაზე გავიმარჯვე, მე იმაზე გავიმარჯვე, ეს ზაკრივა ეცა, ზამარაჟივა ეცა ამ სცენარებიდან. მე ვაზვრაშჩაევ ჩემს ჩისტოტებს, ენერგიებს და ყველა ვალდებული არის დამიბრუნოს ჩემი ენერგიები, ასჯერ მე ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სახით აქტიურდება მანიფესტები ჩემთვის და ყველასთვის ვაბლაგა წარსულშიც და ახლა რას ტვარაემ, რას ტარგაემ ჟიგაემ და გავრებს ერთმანეთზე, ერთმანეთის შესახებ, პირველ უჩრეთ ჩემზე, ჩემს გამო, ჩემს შესახებ, აბნუნაემ დაგავრებს, აბნუნაემ დესტრუქციულ პროგრამებს და ვთავისუფლდები, რა ქვია, სხვების, ერთმანეთის, ვთავისუფლდებით ერთმანეთის კარმიჩისკიული ბალოტნი უზლებისაგან. კარმიჩისკული კალისო სანსარებისაგან ვთავისუფლდებით. და პრაშაევ всех, отпускаю всех, я в защите აქტიურდება, поднимается сознание, чистота сознания ამ ბალოტნი პროგრამებიდან მაღლა. Закрывает, отпускает всех их мир, их измерения. ჩემგან შორს და პერესცენარავდება ეს სცენარები ჩემთვის სასიკეთო bez ბოროტ პარაზიტების, ბოროტ სახეობა ადამიანების გარეშე. დავარქვათ ბალოტა და ბალოტნისტიკი, ანუ დესტრუქციული არტისტები. отключается от меня. და ამ ბალოტებზე პადნიმაეცა, ანუ დესტრუქციულ სცენარებში კი არა, დესტრუქციული სცენარების ზემოთ, გარეთ, როგორც ნაბუღდაწერი, პადნიმაეცა ჩემი სული ცულის ჩისტოტა კვანტოვი სკაჩოკებით, როგორც ნაბლუდაწერი. აი, წარსულმა ხო გაიარა, ის სხვა აღარ ხდება. ანუ ვარ უკვე ნაბლუდაწერი, ხო? ანუ ამას ის როლებში კი აღარ შევდივარ, ესე ამ ბალოტაში კი არა, ამ ბალოტიდან და ბალოტნიკა, არტისტა, ფერისტა ნაცნობებიდან, უცნობებიდან ვაზრაშავ ჩემს ენერგიებს. ჩემი ზალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრები, ზაკრივა ეცა ეს ბალოტები პერესცენარავდება. ამ ბალოტებში კი არ პერეს ბალოტების ზაკრივა ეცა ეს მომენტალური დესტრუქციული სცენარების ზაკრივა ეცა ნაბნუნინი. კი პერესცენარავდება ყველაფერი ჩემი სულისათვის ვაბლაგა. ახალ რეალებში, ახალ ვრემენი რეალებში. ახალ ვრემენი საბიტიებში bez ამ ვამპირების გარეშე, ბალოტნიკა ვამპირების გარეშე. იმ წარსული ნაცნობი უცნობი ავადმყოფების გარეშე. ანუ ის ძალადობის სცენარები ზამარაჟივა ეცა. წარსული ნეგატივები ზამარაჟივა ეცა. სცენარისტები ზამარაჟივა ეცა, ზამარაჟონ ვიდე ვაზვრაშჩаю. ატსინხრონიზიროვანო ვიდე. ანუ რა ქვია, რო წაიკითხავს ადამიანი манифестс свобода воляს, შემეშვით მომცედე запрещаю ნიამენას რორიხა პლუხავლიაც, ვალდებულია ყველა, ასე ვთქვათ, ნუ მოშორდეს ავიძალები ამ ადამიანს. ამ სულს, ამ სულის ჩისტოტას ვალდებულია ყველა ავიძალები შორდება ამ სულს, ამ სულის ჩისტოტას და როგორც უკვე ნაბლუდაწერი, ანუ ჩისტო საзнანია, ვაზვრაშჩაეთ თავის ენერგიებს, жизნენიე სილებს, სიკეთეებს, ანუ. რევერს ენერგია ხდება პერიოდში, რაც ჩემთვის ვაბლაგა, იმიტომ რომ მე დამნაშავე არა ვარ. მე არავისთვის არაფერი არ დამიშავებია, ხო? და ვთავისუფლდები მათგან, როგორ ვთავისუფლდები მათგან, რომ პრაშჩაი ვატპუსკაი, პაკა დასვიდანია შემეშვით მომშორით მომცრედით. всё. და ზაკრივა ეცა ეს სცენარები, ეს მომენტები და ვაზვრაშაევ ჩემს დროს. ი პერესცენარარი ვაიუ საბიციებს. ჩემთვის ვაბლაგა იმ ბალოტნი, რა ქვია, არტისტ-აფერისტების, არტისტ-აფერისტთა სახეობების გარეშე, რომ ვიყავი ჯანმრთელი, ჯანსაღი, ბედნიერი, რომ ეს, რა ქვია, დისტრუქციული სცენარები განურდა, გაბათილდა, რომ ვჯანმრთელდები, ჯანსაღდები, რომ მე დავიბრუნე ჩემი ჯანმრთელობა, ჯანსაღობა, დავიბრუნე ჩემი ენერგიები და რომ ავედი კვანტოვი სკაჩოკებით იმ ასოზნანი საზნანიამდე, რომ ეს ოპიტი, ასე ვთქვათ, რაც დამიშავეს ეს ოპიტი, უროკი გავიარე და გავიმარჯვე და ვერ მომერივნენ, აი ეს. არა, ზამანაბ ვიდე კი არა, через არა ვიდე, გაწმენდილი სახით, იქიდან ვიღებ ჩემ ჩისტოტებს, კრისტალებს, ბრილიანტებს, დროს მაგალითად რაღაცა და ამ ბალოტებს ჟიგაი, პერესცენარავი ყველაფერს, ან ზაკრივაი, ან რაღაცა, როდესაც დავიბრუნებ ჩემს საზნანიებს, ჩემს ჯანმრთელობას, სულ ჩისტოტებს იქიდან და ასე დისტრუქტივები, მაგალითად ატლეტაებცა და ატმინება დაშე და სიკეთე სიხარული ჯანმრთელობა პერესცენარავდება ყველაფერი bez მანიპულატორობების გარეშე, მანიპულატორების გარეშე, მანიპულატორ ინტერფერენტების, ინტერფეისების, მანიპულატორ სახეობების გარეშე. ანუ ფილმი ხო არის დაწერილი რაღაცა, რომ აი წარსულში ესე ვიცხოვრე, ხო? ესე გამიჭირდა, ესე ჩხუბი მომივიდა, რაღაცა ფილმია დაწერილი, ხო? ამ ფილმიდან, ამ ბალოტნი ფილმიდან მე ვიღებ იქიდან ჩემს საზნანიას, ყურადღებას, ხვდები ნაბლუდაწილი და ვიძახი, რომ всё, ეხლა ამ ფილმში ვინც არის მონაწილეები, რეჟისორები, სპექტაკლისტები, არტისტები, ამათთან ყველასთან მე რასტარგაიო აბნულავებ დაგაურებ, ურთიერთობებს ვწყვეტ, პაკა დასვიდანია, კარგად მეყოლეთ, გასრიალდით თქვენს მირებში, შემეშვით, მომშორდით, მომცილდით. და ვიღებ ჩემს, ასე ვთქვათ, ენერგიებს ამ დისტრუქტიული ბალოტა დაწერილი ფილმიდან, ვიღებ ჩემს ენერგიებს საჯერმე ჯანმრთელი ჯანსაღი სახით და ან შევცვლი სიტუაციებს, ან არ შევცვლი სიტუაციებს, ეგ უკვე ჩემი საქმეა, ან დავწერ კიდე ახალ ფილმს ამ, რა ქვია, ნეგატორების გარეშე, რომ მაგალითად ვიყავი ჯანმრთელი, ჯანსაღი, რომ დაუშვათ იმ მომენტში, იმ სიტუაციაში იმათთან არ ვურთიერთობდი, იმათ არ ვიცნობდი, იმათთან არ ვცხოვრობდი, იმათთან საქმე არ მქონდა, იმათთან შეხება არ მქონდა, ი всё. და რომ მაგალითად, იმ ბინაში კი არა, სხვა ბინაში ვიყავი, იმ ქუჩაზე კი არა, სხვა ქუჩაზე, იმ გზაზე კი არა, სხვა გზაზე ვიყავი. და შევცვლი ამა, რომ ვიყავი ბედნიერი, ჯანმრთელი, რაღაცა გადავლახე ეს დაბრკოლება და ამას ყველაფერს, ასე ვთქვათ, დავიმახსოვრებ, ანუ ჩავწერ ჩემთვის კაი სპექტაკლს, კაი ფილმს, კაი სცენარს, ჩემი საზნანიასათვის. აი, ადამიანმა იცის, რომ ეს წარსულია, ყველაფერი არის, მაგრამ ჩემი ენერგიებისათვის, ჩემი საზნანიებისათვის სასიკეთოდ, რომ ენერგიები აღარ დაიკარგოს, რომ ყურადღება, ასე ვთქვათ, იმ დისტრუქტივებისაკენ აღარ გაიქცეს და რომ, ასე ვთქვათ, დისტრუქციული სცენარებით კიდე ვლიანიები და მანიპულატორობა რომ ვეღარ შეძლონ, ამიტომ იმას ვშლები, რა ქვია, ვაზვრაშაივ ჩემს ენერგიებს და პერესცენარავდება უცბად ყველაფერი, სიკეთე, სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება. დიდხანს სიცოცხლე, იზობირიები, ბევრი იზობირიები, ბევრი რესურსები, ბევრი ჯანმრთელობები, სილამაზეები, ჩემთვის, ჩემი სულისათვის ვაბლაგა. И зафиксировается ეს სიკეთე სიხარული ბედნიერება და ახალი სცენარი დაიწერება ჩემთვის во благо, без ეს მანიპულატორებისა და ავი ხალხისა და ავი არტისტ აფერისტების, არტისტ აფერისტა მსახიობების ინტერფეისების გარეშე. არტისტ აფერისტა ტრანსლატორების გარეშე. მანიპულატორ კაცი სახეობების გარეშე. კაცი სახეობების, ბოროტი ქალი სახეობების გარეშე. აქტიურდება სვეტი, ხო? აქტიურდება სვეტი ჩემთვის во благо და იმისთვის во благო, ვისაც ეს სვეტი უყვარს, ვისაც ეს სვეტი არ უყვარს, იმათთვის მაგალითად ვერ ხედავენ ხო ამ სვეტს, ხო აი მაგალითად ესეთი სვეტ, ლუბოვ, სიხარული, მაგრამ ვისაც ეს არ უნდა, იმათთვის ეს სვეტ, ლუბოვ, სიხარული, ტრანსფორმაციები, ეს რაღაცა იმათთვის არ უნდათ და არ ხდება, ხო, ვისაც უნდა, სვეტ მინდა, სვეტი ხდება, ლუბოვი ხდება, ჯანმრთელობა ხდება, ხო? ანუ თუ ადამიანი მოითხოვს სვეტს, ჯანმრთელობას, სიხარულს, ადრე თუ გვიან ხდება ტრანსფორმაცია სვეტ ჯანმრთელობა. თუ ადამიანი არ ითხოვს ამ ჯანმრთელობას, სვეტს, ბედნიერებას, გამოსწორებას, ნუ არ ითხოვს და რჩება ჩორნი პალასებში, რასაც ქვია. ანუ აქტიურდება მანიფესტები და установка я в защите, ჩემს во благо. და я выбираю свет, любовь, სიხარული, სიყვარული. თუ ადამიანი მოითხოვს, ანუ ნებას გამოთქვამს, მოითხოვს ზაიავით, რომ მე ვითხოვ სვეტ, იქნება სვეტი. И возвращаю ჩემ свет, любовь, სიხარული, სიყვარული ყველასაგან ასჯერ მის ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენის სახით. ხო, ანუ ადამიანმა უნდა გამოთქვას ნება, რომ я выбираю свет, любовь, სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება, запрещаю სიხნამინე, ზლო, ლიხა, პლოხა, влиять. Всё, обнуляю, პრივასკებს, პრისოსკებს, დაგაორებს, პერეკატკებს, პატკრატკებს, совсем и запрещаю всех на меня зло, лиха, плоха влиять. ან ერთმანეთზე ზლო, ლიხა, პლოხა, влиять, запрещаю всех. На меня зло, лиха, плоха влиять და ერთმანეთზე ზლო, ლიხა, პლოხა, влиять, запрещаю всех.